პრაღის ნაციონალური მუზეუმი ნაროდნი მუზეუმ დაარსდა 1818 წელს. არის ჩეხეთის ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი მუზეუმი, რომელიც ქვეყნის ისტორიის, ბუნების, კულტურისა და მეცნიერების მრავალფეროვან ექსპონატს ინახავს. მუზეუმი მდებარეობს ვაცლავ ჰაველის მოედანზე და წარმოადგენს არქიტექტურული სტილის საოცარ ნიმუშს. შენობა მე-19 საუკუნეში აშენდა და არქიტექტურული სტილისტიკის თვალსაზრისით გამოირჩევა ნეორენესანსული ელემენტებით. 1962 წელს გამოცხადდა ეროვნული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად. 2011 წელს განხორციელდა შენობის ძირითადი რემონტი, რის შემდეგაც მუზეუმი განახლა და თანამედროვე ტექნოლოგიებით სრულად აღიარა. მუზეუმი ხელახლა გაიხსნა 2018 წლის 28 ოქტომბერს, ჩეხოსლოვაკიის რესპუბლიკის 100 წლისთავის აღსანიშნავად. მასში დაცულია მილიონობით ექსპონატი, დაყოფილია მრავალ ექსპოზიციად. თუ დაინტერესდებით მუზეუმის ძირითადი ექსპოზიციის მონახულება, გაგიზრდებათ 300 ჩეხური კრონა. ბილეთების შეძენა შეძლებთ მუზეუმის ოფიციალურ საიტზე, რასაც ცხადია ვიდეოს აღწერაში გაგიზიარებთ. მუზეუმის წინ ვაცლავის მოედნის ქვაფენილზე ნახავთ მემორიალს, რომელიც იან პალახს და იან ზაიდს ეკუთვნის. ისინი ჩეხის სტუდენტები იყვნენ. პალახმა 1969 წლის 16 იანვარს პრაღაში საბჭოთა ჯარების და ვარშავის პაქტის სხვა ქვეყნების მიერ ჩეხოსლოვაკიის ოკუპაციის წინააღმდეგ პროტესტის ნიშნად თავი დაიწყო. მას ბევრი მიმდევარი გამოუჩნდა და ერთ-ერთი იყო იან ზაიდსი, რომელმაც იგივე 1969 წლის 25 ფევრალს გააკეთა სსრგ ჯარების მიერ ჩეხეთის ოკუპაციის გასაპროტესტებლად. ჩეხებში გაერთიანებულია სლავური ტემპერამენტი და გერმანული პრაქტიკულობა. უკონფლიქტო, მშვიდი და თავშეკავებული, უნიკალური იუმორი. ჩეხები მხიარული და სტუმართმოყვარენი არიან. ტურისტებისადმი კეთილგანწყობილნი, განსაკუთრებით მაშინ, როცა ისინი ცდილობენ მათ ენაზე რამოდენიმე სიტყვის თქმას. ჩეხებს ძალიან უყვართ ლუდი და მას ხშირად იყენებენ სოციალური შეკრების მიზეზად.